안 해도 어쩔 수 없어. Ქოჩი, საერთაშორისო და ამბიოზული სასწაულია და ხდებია და როგორც ნახეთ, ბევრი ღონისძიებებია, როგორც სპორტული, ისე ყველანაირი. მე წმინდა მოულოცოთ ყველა ფოთელს პირველ რიგში, ფოთა ფოთელებს, ხელ საქართველოს მინდა მოულოცოთ ეს ნაშნავი დღესასწაული. მე მინდა დიდება უფრო ყველა იმ ხალხს, ვისაც მიუძღვნის აი დღევანდელი დღის ასეთი ლამაზი შესწირა თავისი ცხოვრება, სიცოცხლე, ამ დღეისთვის, რაც დღეს ჩვენ გვაქვს. მინდა სულიერ საქართველოს და საქართველოს ეს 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 ე